კოალიცია ქართული ოცნების მანიფესტაცია ოზურგეთში დღეს 19 საათზე გამართება აქცია ალექსანდრე წურწუმიას სახელობის სახელმწიფო თეატრის წინ ჩატარდება. ოზურგეთის მუნიციპალიტეტმა ღონისძიების ჩატარების ნებართვა 14 ივნისს გასცა. ქართული ოცნების წარმომადგენლებმა დღევანდელი აქციისთვის მზადება გუშინ დილიდან დაიწყეს. რა ხდება ოზურგეთში უახლესი ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა გვერდება. ნოდარ მოგესალმები. ნოდარ კი ჩვენ ახლა ზუსტად იმ მოედანზე ვიმყოფებით, სადაც რამდენიმე საათში ქართული ოცნების აქცია უნდა დაიწყოს. აქ როგორც თქვენ კაცში ხედავთ, მიმდინარეობს სცენის მონტაჟი, ასევე დამონტაჟებულია მთელს მოედანზე ხმის გამაძლიერებლები და ასევე დიდი ეკრანი, სადაც აქ შეკრებილ ადამიანებს სცენაზე მომხდარი მოვლენებისთვის თვალისდევნების შესაძლებლობა იქნება. რაც შეეხება დღევანდელ სცენარს, თუ როგორ განვითარდება მოვლენები თავად სცენაზე, ვინ გამოვა სიტყვით, ეს ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ერთადერთი რაც იციან და რაც წინა აქციების პრაქტიკიდან შეიძლება ვივარაუდოთ, ბიძინა ივანიშვილი დღეს გურულებს აუცილებლად მიმართავს და სავარაუდოდ ჯერ არ არის ცნობილი, თუმცა სავარაუდოდ დაასახელებს იმ კანდიდატებსაც, ვინც ქართული ოცნების სიით საპარლამენტო არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას. ვინაიდან თავად გამზირის ნახევარზე თითქმის ყრია სამშენებლო ნაგავი, რომელიც როგორც ადგილობრივები ამბობენ დაახლოებით რამდენიმე დღის წინ მოიტანეს, ეს ამიტომ სავარაუდოდ აქციის მონაწილეები გარდა ამ გამზირისა დაიკავებენ მიმდებარე რამდენიმე მთავარ გამზირს, ეს არის ჭავჭავაძის გამზირი, ასევე აღმაშენებლის და ფარნავაზის გამზირები და სწორედ ამ გამზირებზეც დამონტაჟებულია ხმის გამაძლიერებლები. აქ მონტაჟის სცენისა და ხმის გამაძლიერებლების მონტაჟის პარალელურად მიმდინარეობს ასევე სამუშაოების, სარეკონსტრუქციო სამუშაოების, რომელიც დაახლოებით სამი თვის წინ დაიწყო, თუმცა აქედან ორი თვის განმავლობაში შეჩერებული იყო და მას შემდეგ, რაც ქართულმა ოცნებამ დაანონსა აქცია გურიაში, სწორედ ანუ სულ რამდენიმე დღის წინ დაიწყეს და განაახლეს ეს სამშენებლო სამუშაოები. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შეგვიძლია ჩავხვდეთ ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ბატონი გელა ხვედელიძე. მოგესალმებით ბატონო გელა. პირველი კითხვა რაც მექნება, რატომ უნდა მოვიდეს დღეს რიგითი გურული აქციაზე? რა მოტივაცია უნდა ქონდეს მას აქციაზე მოსვლისთვის? ან თქვენ რა სპირდებით მას? ჩვენ პირდებით ცვლილებებს, ჩვენ პირდებით ქართული ოცნების ასრულებას, ჩვენ პირდებით ყველა იმ სასიკეთო გარდაქმნებს, რაც აუცილებელია საქართველოს და ქართული მოსახლეობისათვის და აქედან გამომდინარე ამ დღეების თითქმის ერთი კვირაა მიმდინარეობს შეხვედრები სხვადასხვა რაიონებში, მთლიანად გურიაში, ეს ლანჩხუთის რაიონში, ჩოხატაურის რაიონში. გასაკვირველად დიდი ემოციები ხდება ადამიანების, ჩვენგან ჩასულ პოლიტიკოსებს, არა მარტო პოლიტიკოსებს, არამედ საზოგადოების წარმომადგენლებსაც. იქ არიან სპორტსმენები, მსახიობები და მეცნიერებიც, და რომლებიც ფაქტიურად ყოველი კარის გაღების პრინციპით დადიან მოსახლეობაში და აფრთხილებენ, რომ დღეს ხდება ესეთი მომენტი და შეიძლება შეხვდნენ ერთმანეთს უყველანი. და თუ არის ცნობილი დაახლოებით რამდენ ადამიანს ეხუდება დღეს ქართული ოცნება აქ ამ მოედანზე? ყველა ჩვენი წინასწარი გათვლებით დაახლოებით 20-25000-ზე მეტი ადამიანი უნდა მოვიდეს ამ მოედანზე. არა მარტო ამ მოედანზე, თქვენ ხედავთ იქით გამზირსაც, რომელიც მთლიანად ვრცელდება დაახლოებით 1 კილომეტრამდე და ჩვენ ვფიქრობთ, რომ შეიძლება თავიდან ბოლომდე ეს არა მარტო გამზირი, არამედ მოედანი, არამედ მთლიანად გამზირიც. დიდი მადლობა ბატონ გელა, ეს გელა ხვედელიძე, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი. რაც შეეხება კოლონებს, სავარაუდოდ დღესაც იქნება კოლონებით მსვლელობა ჩოხატაურიდან და ასევე ლანჩხუთიდან და რამდენიმე კოლონას სათავეში ლიდერები ჩაუდგებიან და უკვე დაახლოებით ალბათ 4 საათიდან უკვე დაიწყებენ მსვლელობას აქ ოზურგეთის მიმართულებით. რაც შეეხება სცენარი, როგორც უკვე გითხარით, ჯერჯერობით უცნობია. აქ რამდენიმე წუთში, ნუ ცოტა ხანში მოვლენ ლიდერები და უფრო კონკრეტული ინფორმაციები უკვე მას შემდეგ გახდება ცნობილი. მადლობა ნოდარ. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ოზურგეთთან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. განვაგრძობთ გამოშვებას. ოზურგეთის აქციაზე ჩასვლას ჩოხატაურიდანაც გეგმავენ. ჩოხატაურიდან პირდაპირ ეთერში დეტალებზე ჩვენი კორესპონდენტი მირიან გორგოძე ისაუბრებს. მირიან, მოგესალმები და თუ შეგიძლია რომ დეტალებზე გვესაუბრო, მირიან, ვინ წარუძღვება ჩოხატაურის კოლონას? მოგესალმებით თორნიკე, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ჩოხატაურის ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე. აქ ახლა საკმაო ხალხმრავლობა, ბუნებრივია ჩვენ გამოვიყენეთ ეს შანსი და მოსახლეობას გავესაუბრეთ იმის შესახებ, თუ როგორ ხორციელდება ტრანსპორტის მოძრაობა დღეს ჩოხატაურში, მიმდებარე სოფლებში. აღსანიშნავია, რომ ყველა მათგანი მოსახლეობა, ვისაც კი ჩვენ გავესაუბრეთ, ამბობს, რომ მოძრაობა აბსოლუტურად შეუზღუდავად არის ჩაულებისამებრ, როგორ
როგორც წინა დღეებში ხდებოდა. იგივე დაგვიდასტურეს ჩვენ ავტოსადგურის თანამშრომლებმა, ბუნებრივია გავესაუბრეთ მათაც და ეს ინფორმაცია ავტოსადგურის თანამშრომლებმა დაგვიდასტურეს დღეს ჩოხატაურის ავტოსადგურში ყველა მიმართულებით ჩვეულებისამებრ მოძრაობა შეუზღუდავად არის. რა შეეხება თორნიკე უკვე ხალხის მობილიზაცია ზოგადად აქციისთვის მზადებად, ჩვენთვის არის ცნობილი, რომ ჩოხატაურის რაიონიდან სამი კოლონა გაემართება უკვე ოზურგეთში, იქ სადაც აქცია გაემართება დღეს 6-ის ნახევრიდან, როგორც ვიცით, უკვე ეს კოლონები გაემართებიან უკვე ოზურგეთში, მაგრამ სად იქნება კონკრეტულად შეკრება თუ კონკრეტულად ვინ წარუძღვება კოლონებს, ამის შესახებ ჩვენ აუცილებლად გავიგებთ. ჯერჯერობით აქაური ქართული ოცნების წარმომადგენლობაში გვითხრეს, რომ სწორედ ეს საკითხები წყდება და მომდენო ჩართვებში ჩვენ უფრო დეტალურ ინფორმაციას ამის შესახებ აუცილებლად მოგაწვით. ჩვენ ვრჩებით ჯერჯერობით ჩოხატაურში. თორნიკე, მადლობა. მირიან ჩოხატაურიდან სატელეფონოდ პირდაპირ ეთერში გვერთვებოდა მირიან გორგოძე.